Ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი ფილიალებში აღსაზრდელებთან და მათ მშობლებთან რეგულარულ შეხვედრებს აგრძელებს. გიორგი მაღალფერიძე დღეს 25 საბავშვო ბაღში იმყოფებოდა. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში რეგულარული შეხვედრების მიზანი პრობლემების ადგილზე გაცნობა და მათ გადასაჭრელად შესაბამისი სტრატეგიის შემუშავება წარმოადგენს. თემის დეტალები ვრცლად ჩვენ სიუჟეტში. 25 საბავშვო ბაღს დღეს ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი სტუმრობდა. გიორგი მაღლაფერიძე ამხსნელებს და მათ მშობლებს შეხვდა. ადგილზე არაერთი საკითხი იქნა განხილული. გაერთიანების ხელმძღვანელმა მშობლებს კიდევ ერთხელ მოუწოდა ბავშვი ფილიალში განსასრული წესის მიხედვით დილის 9 საათიდან 10-ის ნახევრამდე მიიყვანონ. დაგვიანების შემთხვევაში კი ის ჯგუფში არ დაიშვება. ძალიან კაცრად ჩვენ ვითხოვთ, რომ აღსაზრდელები მოდიოდნენ 10-ის ნახევარს. Შობლების ტოტალური უმრავლესობა ამას ხდება ძალიან გაგებით და სწორად აფასებს, თუმცა გვაქვს ერთ-ორი შემთხვევა, როდესაც შობლები აპროტესტებენ. მიზანი ჩვენ გვაქვს შობლებთან საერთო, რომ რაც შეიძლება უკეთესი პირობები შევქმნათ ჩვენი შულებისათვის იმ საშუალებებით, რაც გვაქვს. Ანუ ძირითადი აქცენტი არის აღებული იმაზე, რომ რესურსების გამოყენება მოხდეს მაქსიმალურად ეფექტურად. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და საერთოდ დღევანდელი დღისთვის ესეთი შეხვედრები. როდესაც არის ყოველთვის ვესწრებით, ბატონი გიორგი მაღლაფერიძესთვის ცნობილია ჩვენი პრობლემები. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელის მშობლებთან პერმანენტული შეხვედრისას ყველაზე აქტუალური პრობლემა გაზიფიცირება აღმოჩნდა, თუმცა დღეიდან ეს საკითხი არც ერთ ბაღს აღარ შეაწუხებს. 17 ფილიალის ყველა იმ ჯგუფში, სადაც რეაბილიტაცია მიმდინარე წელს განხორციელდა, ახალი გაზგამათბობლები უკვე დამონტაჟდა. ბაღების გაერთიანებამ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან ერთად რამდენიმე ფილიალში გათბობის სისტემა ექსპლუატაციაში უკვე გაუშვა. შევიძინოთ 83 გამათბობელი, დღეს დასრულდა სრულად ყველგან მონტაჟი. Ეხლა ამჟამად მიმდინარეობს შეერთება გასთან. Პრობლემა იყო გათბობა. არ ქონდა გამათბობლები, არ ქონდა გაყვანილობა. ამ საკითხზე იზრუნა ჩვენმა გაერთიანებამ, საკრებულომ, ქალაქის ხელმძღვანელობამ და ჩვენს პატარებს დღეისათვის ჩაერთო 9 გამათბობელი. ანალოგიურ შეხვედრებს გიორგი მაღლაფერიძე ყველა ფილიალში მართავს.